მილის სახალხო სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოში დასრულდა იულია სუთლიაკის საქმე. ამ დღესაც ის არ არის არც ბრალდებული, არც მოწმე ამ საქმეზე და დადასტურდა ჩვენს მიერ თავიდანვე გამოთქმული მოსაზრება იმის თავზე, რომ ბრალდებას არც დაკავების მომენტში და არც სამი თვის შემდეგ ვერ მოიპოვა ვერანაირი მტკიცებულება, რომლითაც დადასტურდებოდა ტრაფიკინგის მუხლი, ანუ 10 ბავშვის ყიდვა უკრაინაში, შემდეგ ამერიკაში კიდევ 1 ბავშვის გაყიდვა და 11 ბავშვიდან 1-ის გაყიდვა და დანარჩენი 10 ბავშვის გაყიდვის მცდელობა, რომელსაც ის თურმე აფხაზეთის მეშვეობით, ტერიტორიის მეშვეობით გამოყენებს დაპირებდა. ძალიან კატასტროფული შედეგი იქნებოდა საქართველოსთვის და ამის გამო გენერალურმა პროკურატურამ მოძებნა ასეთი გამოსავალი, რომ თითქოს საქმეზე გამოძიება ვერ დაამთავრა საქართველომ, იმის გამო, რომ უკრაინამ თურმე არ მიაწოდა მიუხედავად მოთხოვნის სასაქმის მასალები და რადგანაც მტკიცებულებების უდიდესი ნაწილი იმყოფება უკრაინის ტერიტორიაზე, მიზანშეწონილად ჩათვალა საქართველოს გენიოსურმა პროკურატურამ, რომ გამოძიება უკეთესი იქნება ჩატარდეს უკრაინაში. უკრაინის ხელისუფლებამ პასუხიც მიცა 15 მაისს 2019 წლის უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ყველა კითხვაზე ამოუწურავად უპასუხა საქართველოს პროკურატურა, სადაც ნათქვამია, რომ იულია და იური სუსლიაკები არიან ქორწინებაში 2002 წლიდან, მათ ყავთ 10 შვილი, აქედან 4 ბიოლოგიური მათი შვილია, ხოლო 6 არის უკრაინაში მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად რეპროდუქციის კანონის გამოყენების სრულიად სამართლიან და კანონიერად დაბადებული ბავშვები. ერთი ბავშვი ტრაგიკულად დაეღუპა რუსეთში, საზღვრების კვეთა გადაკვეთილია აბსოლუტურად კანონმდებლობის ყველანი დაცვით და მათ მიმართ არანარი სამართლებრივი დევნა ამჟამად არ მიმდინარეობს უკრაინის ტერიტორიაზე. ამის მეტი რაბ კიდემ მტკიცებულება უნდა მოეპოვებია და გაეცა უკრაინას, წარმოუდგენელია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ზეწოლა იყო სრულიად მშვიდად, წყნარად, მე გუშინ ეს გალბატონი გავამგზავრე უსაფრთხო ადგილას და ამ წუთას ისვენებს, რამდენიმე დრო ჭირდება რეაბილიტაციის და ამის შემდეგ ჩვენ ვაპირებთ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ დავიწყოთ დავა ევროპულ სასამართლოში, რამეთუ თუ ამ ორი პროკურორის თავხედობა, რომელიც ჩვენ ვერ ავყვეთეთ ვერც სასამართლოში და ვერც პროკურორის წყალობით, ევროპული სტანდარტებით მივიღოთ ზომები, რათა მსგავსი რამის სურვილი არ დაებადოს არცერთ პროკურორს და არასდროს, რამე თუ ასეთი განუკითხაობა, როგორც აქ ახლა საქმეში მოხდა, მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ იმ დამნაშავე პოლიტიკური რეჟიმი, როდესაც ხშირად ვამბობ, მაშინაც კი არ ყოფილა, მე რომ ეს საქმე მომცენ, დაახლოებით ორ კვირაში ბრალს ჩამოურიგებ ორივე პროკურორს, რამე თუ უდიდესი დანაშაული აქვს ჩადენილი 156 მუხლი არსებობს ისლ სამართლის კოდექსში, მოხელის მიერ პირის დაუსაბუთებლად პასუხისგებაში მიცემა სრული ნიშნებია ამისი, თავისუფლად შეიძლება ამ ორი ადამიანის პასუხისგებაში მიცემა. ამ კუთხით ჩვენ ცალკე ვაპირებთ, რამე თუ ეს არ არის მარტო სუსლიაკის საქმე, და ამჯერად ჩვენ შვილები გვეზდება, თაობა გვინდა, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება გვინდა, სადაც ადამიანებს არ შეგვეშინდება სამართალდამცავის, პროკურორის და მოსამართლის. როდესაც ვიდავებთ ერთმანეთში, გარანტირებული უნდა ქონდეს ისეთი ორგანო, სადაც ობიექტური ადამიანი გადაწყვეტ ჩვენ შორის დავას. აქ ამ შემთხვევაში პროკურატურის კანტორად გადაიქცა სასამართლო და ესეთი რაღაცა უნდა შეწყდეს. პირდაპირ ეთერში ჩავრთეთ გუშინ, როგორ ელაპარაკებოდა თბილისიდან ხმელნიცკში თავის შვილებს და უკრაინის ტელევიზიით გაშუქტა ეს ამბავი. იულია სუსლიაკს დღეისთვის დამეჯერებთ, ადვილად დამეჯერებთ ალბათ, ჭირდება ძალიან ხანგრძლივი დროის ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია, რამე თუ მან საშინელებები გამოიარა საპრობილეში. თქვენ წარმოიდგინეთ, ასეთი უმძიმესი ბრალდებით ქალს დააბრალო ბავშვების ყიდვა, გაყიდვა, როდესაც თავისი შვილები არიან. ეს არის წარმოუდგენელი ფსიქოლოგიური უმი აქვს ამ დროს ადამიანს საკუთარ ეგოსთან. აქედან გამომდინარე ძალიან არაადეკვატური შეიძლება გახდეს ადამიანი. მით უფრო მასზე რამდენჯერმე განხორციელდა თვითონ საპრობილეში ყოფნის პერიოდში ფსიქოლოგიური ზეწოლა, პროკურატურა ცდილობდა მისგან მიიღო საპროცესო შეთანხმებაზე თანხმობა, რისთვისაც მათ ორჯერ განახორციელეს ამ ადამიანზე ფსიქოლოგიური ზეწოლა. ანუ ფსიქოლოგიური ომი დაუწყეს ამავე დროს. კამერაში იყო აუტანელ პირობებში იმ თვალსაზრისით, რომ მუდმივი შიშის და სტრესის ქვეშ იმყოფებოდა. როგორც იცით, იულია სუსლიაკს აბრალებენ ბავშვებთან არაადეკვატურ მოპყრობას და მე მაქვს კადრები, როგორ ეპყრობიან იულია სუსლიაკის ბავშვებს ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს მედპერსონალი, რომელსაც პირველად ვანახებს საზოგადოებას და შემდეგ უკვე აქ უკვე სისხლის სამართლებრივი დევნის გამოძიებას და მოთხოვნით მიმართავს ათანადო ორგანოებს, რამე თუ ბავშვებს ნამდვილად არაადეკვატურად ეპყრობოდა პერსონალი, მაშინ როდესაც
იულია სუსლიაქს უკვე ჩამოართვეს შემაკავებელი ორდერით კომუნიკაციის უფლება და ჩათვალეს, რომ იულია სუსლიაქი იყო ბავშვების რაღაცა მყიდველგამყიდველი და კომუნიკაცია აუგრძალეს ბიოლოგიურ დედას ბავშვებთან. ამ პერიოდში ის პერსონალი, რომელსაც უშუალოდ გადაებარა ეს უფლებამოსილება ბავშვებს მეთვალყურეობისა, როგორი ოპყრობიან ბავშვებს, მაქვს ძალიან ძიმე კადრები, რომელსაც გავასაჯეროებ ორშაბათს.